ხვალიდან საქართველოში პანდემიის შესაკავებლად შეზღუდვები მკაცრდება. რამდენიმე დღიანი ლუდინის სახელმწიფო კანცელარიიდან გამოჟონილი ინფორმაციების მესენჯერ განხილვის, განწყობების სოცქსელებში დატესტვის, მსჯელობის, კრიტიკის თუ დაზაფურის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა გუშინ პირობა შეასრულა და ლოქდაუნი არ გამოაცხადა. ყოველ შემთხვევაში სათაური ამ შეზღუდვებს, რაც მთავრობამ ორთვიან სამოქმედო გეგმას წარმოადგინა, სხვა შეურჩია. წერტილოვანი შეზღუდვები. ღრმა და ყოვლისმომცველი წერტილოვანი შეზღუდვები გვაქვს, ლოქდაუნი არ არისო, მართვაო ვირუსის და კარგი მენეჯმენტიაო, გითხრა პრემიერ-მინისტრმა დაახლოებით 3-15 წუთისთვის. გიორგი გახარიამ გუშინ ძალიან ბევრი ისაუბრა. ვრცელი შესავლის შემდეგ ჩაიკითხა შეზღუდვები, რომელიც 2 საათზე დაანონსებული და დაგვიანებით დაწყებული ბრიფინგის თუ პრესკონფერენციის წინ მედია საშუალებებისათვის უკვე ხელმისაწვდომი იყო და პრემიერის ახსნა განმარტებების მოსმენამდეც რა გვეკრძალებოდა უკვე ყველა მიცოდა. წავიკითხეთ, გავეცანით, ზოგი დაეთანხმა და მოიწონა კიდეც, მაგრამ ბევრი ალბათ ვერაფრით მოიწონებდა. ბევრს იმიტომ ვამბობ, რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელია საჯარო სამსახურში დასაქმებულების გარდა, ვისთვისაც შეიძლება იყოს ფაქტობრივად მუშაობის და შემოსავლის მიღების ჩამორთმეული უფლება მოსაწონი, რთულად იპოვით. საჯარო სამსახურის თანამშრომლებიც დარწმუნებულები ვარ, რომ იქნებიან ისეთები, რომლებიც ხვდებიან, რას ნიშნავს ყოველდღიურად რამდენიმე ერთეული ან ათეული ლარისთვის მომუშავე ადამიანებისათვის მუშაობის უბრალოდ აკრძალვა. არადა ასეთები ღარიბ საქართველოში ძალიან ბევრნი არიან, ძალიან ბევრი და დარწმუნებული ვარ სახლის ფანჯრიდან, რომ გაიხედოთ თქვენს ეზოში დასაქმებული მცირე ბიზნესში დაქირავებული ადამიანები სახელით და გვარებით თუ არა თვალებით მაინც გაგახსენდებათ. გაგახსენდებათ, რომ თქვენი საცხოვრებლის კუთხესთან, რომ მაგალითად მაღაზია სასურსათო, რომელსაც სხვათა შორის ფუნქციონირება ასე პირდაპირ არ ეზღუდება, ძალიან კარგი გოგო ჰყავთ გამყიდველად, ან იქნებ ბიჭიც, რომელიც რამდენიმე ათეული კილომეტრის დაშორებით ცხოვრობს და ყოველ დილით, რომ მაღაზია დროულად გახსნას, სახლიდან დილის 6-ზე გამოდის. თქვენ წარმოიდგინეთ და აქამდე ავტობუსით დადიოდა. არც ავტომობილი ჰყავს, არც პირადი მძღოლი და არც ბიუჯეტის ხარჯზე ლიტრობით საწვავის ტალონებს იღებს. ავტობუსით დადიოდა, ზოგჯერ სამარშრუტო ტაქსიდაც. ხვალიდან კი ამის საშუალება არ ექნება და იმასაც ადვილად გამოიცნობთ, რომ მას ყოველ დღე ტაქსით სიარულისათვის შესაფერისი შემოსავალი არ აქვს. რა უნდა ქნას? ამ კითხვაზე პასუხი შეზღუდვების ჩამონათვალში გუშინ არ ყოფილა. ვერც იქნებოდა, თუ გაზაფხულის პრაქტიკაც ქსელურ მარკეტებზე გაიხსენებთ, მაშინ გუშინ კანცელარიაში სხვათა შორის ესეც გაიხსენეს, სულ სხვა ვითარებაში ვართ სინამდვილეში. რატომ არ უზრუნველყოფს ნამსაქმებელი მის სამსახურში მოყვანას? ეს კითხვაც გაჩნდება ალბათ. და მის ნამსაქმებელს თუ იცნობთ? ძალიან კარგი ადამიანია, როგორც ამბობენ, გამყიდველი რომ შეერჩია, იცოდა რომ შორიდან უნდა ევლო, მაგრამ როცა მისი ოჯახის სუმუშევრობის ამბავი გაიგო, მაინც დაასაქმა. დახმარება ახლაც ენდომება, მაგრამ ბოლო დროს და არც თქვა ბოლო დროა პრინციპში ეს პერიოდი, გაზრდილი ფასები რამდენიმე კვადრატში მოთავსებულ პროდუქტებზე მყიდველებს მასაც უფრთხობს და შემოსავალი მასაც მნიშვნელოვნად შეუმცირდა. იჯარაც გადასახდელი აქვს ყოველთვიურად. სამწუხაროდ დოლარში შეთანხმებული და შესაბამისად ლარში გაზრდილი. დაავიწყოთ ლარიზაციის იკეთები გაეთვალისწინებინა. მყიდველი ახლა უფრო ცოტა იყოლება, იმიტომ რომ თქვენს კორპუსში თუ თქვენი კერძო სახლის სამეზობლოში ბევრია ისეთი, რომელთაც სამსახური დაკარგეს. შემოსავალი აღარ აქვთ, ბიზნესები გაუჩერდა და თუ აქამდეც კიდევ იყვნენ რაღაც ფორმით შემოსავლის მოლოდინში, დღეს ხვალზეგ მათი რიგიც მოვა და ნულიც დადგება. ისეთ რამდენი ადამიანია მხოლოდ სავაჭრო ქსელებში და ისიც მხოლოდ თბილისის მასშტაბით ამ დროისთვის დასაქმებული 15,000-მდე. და ის თუ იცით, რატომ დადიან ადამიანები ჯერ ისევ დაშვებულ აგრარულ ბაზრებში სავაჭროდ? უფრო იაფია იქ პროდუქტი, ვიდრე მაღაზიებში. და დაახლოებით ის მაინც თუ დაითვლება, რამდენ ადამიანს მოუწევს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერების პირობებში უბნის მარკეტში უფრო მეტი გადაიხადოს იგივე პროდუქტში, ვიდრე მაგალითად აგრარულ ბაზარში ის იხდიდა. მხოლოდ ერთი ადამიანი თუ გაგახსენდათ ასეთ პირობებში და მეტი ვერაფერი გაიხსენეთ, თქვენ ნამდვილად ბედნიერი და ახდენილი ოცნებების ქვეყანაში ცხოვრობთ. მაგრამ ასეთი ისტორიებით ბევრნი არიან. -7 გრადუსში ბაზრობაზე ვაჭრობის უფლების ჩამორთმევა, რომ შემოსავლის სრულად გადაკეტვას ნიშნავს. მეტროს ამოსასვლელთან ყვავილების გაყიდვა, რომ ლუკმაპურისათვის აუცილებელი ყოველდღიური საჭიროებაა. რესტორანში თუ სასტუმროში რომ მუშაობდა და მაცივრის თუ სარეცხე მანქანის საყიდლად 700 ლარიანი სესხი რომ მქონდა, წელიწად ნახევარზე ან 2 წელიწადზე განაწილებული. ასეთი ადამიანები ალბათ გაგახსენდებათ გარშემო. ალბათ ერთი არა, ბევრი.
Андрос ლოქდაუნი მოქმაგებს, მე მაინც ლოქდაუნად მოვიხსენებ იმ შეზღუდვებს. Არგუმენტები ექნებათ, რომ თავრობა დახმარებებს გასცემს. Ახალ წელს მაინც გვექნება ზეიმი და ბოლოს და ბოლოს კორონავირუსით გაჟლეტას გადავურჩებით. Ამაზე მოპასუხეებით ბევრი მოიძებნებიან და თან ისე, რომ მიშვებული სტატისტიკის მიზეზები ცნობილია და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. Ამაზეც დეტალურად აღარ მიყვები საუბარს. Კრიზისს რომ მომზადებლად დავხვდით, ეს ფაქტია. Მედიკამენტები საკმარისი, ან თუნდაც გაზრდილი რაოდენობის სასუნთქე აპარატები, გადამზადებული ექიმები, გამართული ინფრასტრუქტურა, სწორი სქემები, მენეჯმენტისათვის ვირუსის ახალ ტალღას რომ ვერ დავხვდით, აი ამ ყველაფრის ფონზე ესეც ფაქტია. Ხო, დახმარებებზე ალბათ ნებისმიერს გაუჭირდება პასუხის შემობრუნება. Თვეში 200 ლარი სამსახურ დაკარგულისათვის, 300 ლარი თვითდასაქმებულისათვის და სოციალური დაუცველების ოჯახისათვის 100 ლარიანი დახმარება იანვარში. იანვარში, იმიტომ რომ მიმდინარე წლის ბიუჯეტში დახმარებების ეს პაკეტი გათვალისწინებული არ არის. Ნამდვილად ისეთი დახმარებებია, რომლის საკრიტიკოს ვერაფერს მოძებნი. Ეს ხადია ირონიულად, თუმცა ის რაც სიმართლეა, ეს არის ის, რომ საქართველოს ღარიბი ქვეყანა და მთელი ამ რესურსის მობილიზება, რომელიც ჯამში 1.1 მილიარდი ლარით იქნება ვალის ხარჯზე, ვალის რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის 60% გადასდა და რომელიც ისევ ჩვენი გადასახადების გადამხდელების გადასახდელია, ან იმედი ვიქონიოთ, რომ პოტენციური გადასახადების გადამხდელი იქნება, საკმაოდ ძიმე რეალობას მოასწავლებს. სამაგიეროდ გუშინ არავის მოусმენია 2 საათზე მეტ ხანს გაგრძელებული პრესკონფერენციისგან, რამდენიც შემცირდება საჯარო მოხელეთა ანაზღაურებაზე გასაცემი ხარჯები. არ მოგვისმენია მომავალი წლის ბიუჯეტში მთავრობა შემთხვევით ხელფასებს ხომ არ დაიკლებს იმ შემოსავლებიდან, რომელიც ისევ გადასახადის გადამხდელების დახმარებით უნდა შეივსოს. Არავის უთქვამს 15-მდე და რეალურად 17 იანვრის ჩათვლით უქმე დღეებად გამოცხადებულ ორ კვირეულშიც ისევე ვიხდით საჯარო მოხელეების ხელფასებს როგორც სამუშაო პირობებში თუ არ. Ან იქნებ საშუალებრივი პერიოდიდან დაკომპენსირდება, რომ დოლათის შექმნა არ შევაჩეროთ. Მოკლედ, 2 საათიანი პრესკონფერენციისას ძალიან ბევრი კითხვა პასუხგაუცემელი დარჩა და ეს რეალობა არ იფიქროთ, რომ იმ ნარატივიდან არის კორონავირუსის ვერაგობის რომ არ გუჯერა, პანდემიის არსებობას რომ არ ვაღიარებთ, ან ვაქცინის გაკეთებაზე უკვე უარს რომ ამბობთ. Არა, უბრალოდ 2 საათიანი პრესკონფერენციის ას ამშინაარსის მიზეზები კვლავ ის ადამიანები არიან, ვინც ინგოროყვას შუჩი გუშინ გვიმტკიცებდა, რომ ის რაც შეზღუდვების სახით შემოგთავაზეს არის მართვა, საერთოდ რამის მართვა. სინამდვილეში ეს შეზღუდვები არის უმართაობის შედეგი და სრულად უადგილოა პარალელები რომელიმე ევროპული ქვეყნების მაგალითებთანაც, სადაც შეზღუდვები შემოიღეს, მოქმედებს და მათ გააგრძელებენ კიდეც. რატომ არ შეიძლება პარალელის გავლება, ამაზე პასუხი მათ შორის იმ შეზღუდვების ჩამონათვალშია, შუაში ზუსტად 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით აშვების პირდაპირ მნიშვნელობით აშვების ნარუში ლოკას რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით გავცემთ და თან რეკომენდაციას ვაყოლებთ რომ ამ დროს თავშეკავებულები უნდა ვიყოთ და ყველა წესი დავიცვათ. ეს კინო ნანახია. რეკომენდაციების გაზიარების და ერთიანობის მოთხოვნაზეც, გაზაფხულზე რომ ერთ სლოვნება იყო, იმის გამეორების თხოვნაზეც მორალური უპირატესობაა საჭირო. მათ შორის ამ 8 თვეში უფრო მეტად სწორი გადაწყვეტილებების და მათი აღსრულების მაგალითები იყო გამოსაყენებელი და გასამყარებელი მათით ეს თხოვნები. ასეთები კი საქმით საძებარი არის. რაც უნდა მოხდეს და როგორც უნდა მოხდეს, 3 იანვრის პრესკონფერენციის ტექსტები ვიცით, რომ არ დავიცავით მოქალაქეებმა წესები და რომ სწორედ მოქალაქეების ბრალი არის ის, რაც მოხდება იანვარში, მარტში ან თუნდაც აპრილში. და რა ხდება ამასობაში ხვალიდან? მოდით მოусმინოთ პრემიერ. 8 ნოემბრიდან 24 დეკემბრის ჩათვლით. ქვეყნის 8 დიდ ქალაქში, ისეთებში როგორიც არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, ფოთი, გორი, რუსთავი და თელავი. ასევე ხაზგასმით აღნიშნავ სათხილამურო კურორტებზე, როგორიც არის ბაკურიანი, გუდაური, მესტია და გოდერძი. ყველა სახის ბაზრობები გადადიან მიტანის სერვისებზე, ონლაინ დისტანციურ მუშაობებზე. ყველა სახის სავაჭრო ობიექტები გადადიან ონლაინ დისტანციურ მუშაობებზე. შეჩერდება მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტი. ეს არის ის ძირითადი შეზღუდვები, რაც წესდება. ამ შეზღუდვებს კონკრეტული ფასი აქვს. თავობა ელოდება, რომ შეზღუდვები ეკონომიკაზე იქნება მხოლოდ 7-8%-ით ასახული, ანუ კიდევ დაემატება იმ მინუსს, რაც პროგნოზში იყო. გიორგი გახარია ამბობს, რომ ეს არის ის დამატებითი წნეხი, რაც ეკონომიკას შეზღუდვებით ექნება, გარდა იმ მაჩვენებლებისა, რაც დღეს ისედაც არის დაფიქსირებული და პროგნოზირებული. კონკრეტულ თანხაშია გამოხატული სოციალური პაკეტიც, რაც მთავრობა მუშევრად დარჩენილებისათვის და მუშაობის შეზღუდვის ჩამონათვალში მოხვედრილი ბიზნესების შეღავათებისათვის შეემუშავა.
მეოთხე ტალღის დახმარების პორტფელი, როგორც მიზნობრივი, სოციალური, ასევე ბიზნესის მხარდაჭერის საერთო ბიუჯეტი სახელმწიფოს 1,100,000,000 ლარი დაუჯდება. საუბარია საშემოსავლო გადასახადის შეღავათზე, ტურისტული და სარესტორნო ბიზნესისათვის გადასახადების ჩამოწერაზე, უმუშევრად დარჩენილებისათვის 200,000,000 კომპენსაციის დარიგებაზე და ასევე ბაზრობებზე მოვაჭრეებისათვის 300,000,000 კომპენსაციის გაცემაზე. პრემიერ-მინისტრის განცხადების თანახმად, ტურიზმის სფეროში მოღვაწე კომპანიებისათვის 2021 წლის განმავლობაში ქონების გადასახადი გაუქმდება. ჩამოეწერებათ საშემოსავლო გადასახადი, რომელიც პანდემიის დასაწყისში 4 თვით გადავალდა. დახმარების პაკეტი ეხება სარესტორნო ბიზნესსაც. პრემიერის თქმით, მათთვის ამოქმედება პროგრამა, რაც ითვალისწინებს სასესხო ვალდებულებების პროცენტის სუბსიდირებას. დამატებით 6 თვის ვადით გაგრძელდება ასევე ბიზნესის საშემოსავლო გადასახადისაგან გათავისუფლების პაკეტიც, რაც ითვალისწინებს 750 ლარამდე ხელფასის და 1500 ლარამდე ხელფასის 750 ლარის მოცულობაზე საშემოსავლო გადასახადისაგან გათავისუფლებას. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, მთავრობა შეეცდება, რომ ეს შეღავათი დეკემბრიდანვე ამოქმედოს. საშემოსავლო შეღავათი 6 თვის განმავლობაში კომპანიებისთვის შეგახსენებთ, ეს არის 750 ლარის საშემოსავლოს შეღავათი 1500 ლარიანი ხელფასის მქონე, 1500 ლარამდე ხელფასის მქონე ადამიანებისთვის. ჩვენ ვეცდებით ძალიან, რომ ეს შეღავათი არამედ პირველი დეკემბრიდან გავავრცელოთ, ანუ უფრო ადრე დავიწყოთ, რადგან დეკემბერი მნიშვნელოვანი თვე არის და შეზღუდვების დეკემბერში, ესე ვთქვათ, დაწესდა და შესაბამისად შემსუბუქების კუთხით დროული დაწყება უფრო მნიშვნელოვანია. მეოთხე ტალღისას თუ მეოთხე ეტაპის დროს უმუშევრად დარჩენილებისათვის გაიცემა 200,000,000 კომპენსაციები და საცალო ვაჭრობაში დასაქმებულებისათვის 300,000,000 კომპენსაციები და სესხის გადავადებაში მხარდაჭერა იქნება მთავრობის დახმარების პაკეტში გათვალისწინებული. ესეც გუშინ პრემიერ-მინისტრისგან და ფინანსთა მინისტრისაგან მოვისმინეთ დეტალურად. ჩვენ ვაწესებთ ისე იგივე სახის სოციალურ მიზნობრივ დახმარებას, რომელიც ჰქონდა თვით დასაქმებულებისთვის დახმარება პირველი ტალღის პერიოდზე. ეს გახლავთ 300 ლარის ოდენობით. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ამ ხალხის აღრიცხვა იმ კომპანიებთან ერთად, რომლებთანაც ისინი არიან დასაქმებული, და ამ 300 ლარიანი დახმარების გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიღებთ იმ ვალდებულებას, რომ თითოეულ იმ ადამიანს, რომელსაც გააჩნია საბანკო სესხი, ჩვენ მიზნობრივად ამ სფეროდან, ამ სექტორში დასაქმებულს, ჩვენ მიზნობრივად მიეხმარებით, სახელმწიფო მიეხმარება სესხის გადაბადებაში. ეხლა იანვარში ადამიან, რომელიც უმე დაუკარგეს, ანუ რას ნიშნავს 20-ში სად მუშაობდა, რამდენ ხანს მუშაობდა, მაქსიმალური შემსუბუქებული კრიტერიუმი, ერთი თვე მაინც ოფიციალურად მუშაობდა, ანუ თუ სეზონური მუშა იყო, ან სეზონური საქმიანობა ჰქონდა, მაგრამ ოფიციალური, ხო, იმასაც კი გავითვალისწინებთ. ამაზე რბილი კრიტერიუმი ბუნებაში ვერ მოაფიქრდება, ვერ არის. და კიდევ ერთი, 6 თვის მანძილზე სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის 100 ლარის ოდენობის დახმარება გაიცემა, ანუ ჯამში 600 ლარს მიიღებენ. ხსენებათ, რომ ჩვენ გვყავს სოციალურად დაუცველი 75,000 და 100,000 ქულას შორის საკმაოდ დიდი რაოდენობა მოსახლეობის. ეს ის ჯგუფია მოსახლეობის, რომელიც ყველაზე მოწყვლადია დღევანდელი და მსგავსი კრიზისების პირობებში, რომლებიც ეხება არაფორმალურად დასაქმებულების სამსახურის დაკარგვის ან მოკლევადიანი შემოსავლების მქონე პირების სამსახურის დაკარგვის, შემოსავლის დაკარგვის რისკს. ამიტომ ჩვენ ვაახლებთ ამ პროგრამას და 75,000-დან 100,000 ქულამდე მქონე ყველა ოჯახს 6 თვის განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან დახმარების სახით ექნება 100 ლარი, ისევე როგორც იყო პირველი ტალღის დროს. და ცხადია, ძალაშია მოსახლეობის კომუნალური გადასახადის სუბსიდირების 4-თვიანი პროგრამა, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტს 270,000,000 ლარამდე დაუჯდება. ის ყველასთვის არის და თუ თქვენ შემოსავალი არ შეგცვლიათ კლებისკენ ყოველ შემთხვევაში და ამის ბიუჯეტში დაბრუნების სურვილიც გაქვთ, ამის შესაძლებლობა არის.